მოსკოვმა და ჩრდილო ატლანტიკურმა ალიანსმა ანტისარაგან დაკავშირების შეთანხმებას ვერ მიაღწიეს. ამის შესახებ რუსეთის მთავარმა დიპლომატმა ნატო-რუსეთის სამიტის დასრულების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. სერგეი ლავროვის მტკიცებით რუსეთი დიალოგისთვის მზადაა, თუმცა თანამშრომლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ეს მოსკოვი უსაფრთხოების მყარ გარანტიებს მიიღებს. რუსეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის თქმით, მოსკოვი ვაშინგტონის ახალ წინადადებასაც აქტიურად განიხილავს, რომლის მიხედვითაც ანტისარაკეტო სისტემები შესაძლოა აღმოსავლეთ ევროპის ნაცვლად ალიასკასა და ამერიკის აღმოსავლეთ სანაპიროებზე განთავსდეს.